მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით იერუსალიმში. Სწორედ აქ მდებარეობს ბავშვთა სარეაბილიტაციო უნიკალური ბერ დავიდის ცენტრი, სადაც სხვადასხვა სპეციალური საჭიროების და აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს მათზე მორგებულ ინდივიდუალურ პროგრამას უდგენენ და შემდეგ სხვადასხვა სახის თერაპიას უტარებენ. Მრავალი წელია, რაც ბერ დავიდის სარეაბილიტაციო ცენტრი ასობით ოჯახსა და ბავშვს ეხმარება. Ცენტრს ყველაზე ხშირად მომართავენ მშობლები, რომელთა შვილებსაც სხვადასხვა სახის ფიზიკური, ფსიქიკური და ფსიქოლოგიური პრობლემები აწუხებთ. Მრავალწლიანი სამუშაო პრაქტიკისა და უდიდესი გამოცდილების წყალობით ცენტრის დამფუძნებლებმა იმ უნიკალურ მეთოდებს მიაგნეს, რომლებსაც მსოფლიოში ანალოგი არ აქვს. Наш центр это большой дружный дом. Ჩვენი ცენტრი ერთი დიდი მეგობრული სახლია. Первое, что мы делаем, это диагноз. Პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ, არის ის, რომ სვავთ სწორ დიაგნოზს. Შემდეგ ვიწყებთ თერაპიულ მკურნალობას და ეს ყველაფერი ერთდროულად ხდება. Როცა ჩვენთან სხვადასხვა პრობლემით ოჯახები მოდიან, მათ ხშირად სრულიად ახალ თერაპიულ კურსს უნიშნავთ, რაც მანამდე არ არსებობდა. Ცენტრს ყველაზე ხშირად აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მშობლები მომართავენ და ასევე რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ცერებრალური დამბლის დიაგნოზის მქონე ბავშვებიც. Რატომ მოჰყავთ ისინი ჩვენს ცენტრში? Იმიტომ რომ ხედავენ გასაოცარ დაუჯერებელ შედეგებს და ჩვენც ამ შედეგებით ბედნიერები ვართ. Сами постоянно ежедневно удивляемся, радуемся. Ბერ დავიდის ცენტრში სხვადასხვა პროფილის ექიმები, რეაბილიტოლოგები და სპეციალისტები მუშაობენ. აქ მოსულ ოჯახებს პროფესიონალებით დაკომპლექტებული გუნდის გარდა ყველაზე თბილი, მკვდრო და ოჯახური გარემო ხდებათ. ჩემი უდიდესი გამოცდილების წყალობით შემიძლია ვთქვა, რომ მუცლადყოფნის პერიოდში ან მშობიარობის დროს მიღებული ტრავმები ხშირად ცერებრალური დამბლის გამოწვევის მიზეზი ხდება. Ხოლო ის არაჩვეულებრივი შედეგები, რომელსაც ჩვენ ვახცევთ, არის კომპლექსური თერაპიული მკურნალობის დამსახურება. ისეთი მეთოდები, როგორებიცაა მუსიკალური და არტ-თერაპია, არამხოლოდ ზოგადი განვითარებისთვის, არამედ ბავშვების მკურნალობისთვის გამოიყენება. ჩვენ არ მკურნალობთ რომელიმე კონკრეტულ სიმპტომს. Ჩვენ ყველა ბავშვს კომპლექსურ თერაპიას ვუტარებთ, რომ მას შეძლოს ნორმალური სოციალური ცხოვრება. Ახლა ჩვენთან იმყოფება ბიჭი, რომელიც უკვე მეორე დღეს ტომრა. Როცა ის პირველად მოვიდა, შეუძლებელი იყო მისი დაჯდომა, დაწოლა, ოთახში შეყვანა. Მას ყველაფრის ეშინოდა და საუბარიც არ შეეძლო. Ამ რთული მდგომარეობის მიუხედავად ის ახლა საუბრობს, იღიმება და ყველა ინსტრუქციას ასრულებს. Იმდენად შეცვლილია, რომ ვერ იცნობთ. ისრაელში ცოლქმის, დავიდისა და იოსეფას ცენტრისა და მათი სასწაულებრივი ენერგიების შესახებ ბევრმა იცის. ბერ დავიდის ცენტრი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ნებისმიერ მსურველს მთელი წლის განმავლობაში მასპინძლობს.